თუეში მცხოვრებს სასულიერო პირს გიორგი ჯახუას, რომლის სახლიდანაც სამართალდამცავებმა ორი ძირი კანაფია მოიღეს, ბრალი ოფიციალურად წარედგინა. მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე 275 მუხლის მესამე ნაწილი დაღიძრა, რაც 6-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ჯახუასთვის ბრალის წაყენება დღეს მოხდა. მისი სასამართლო პროცესი მიმდინარე წლის 2 თებერვალსაა ჩანიშნული. გიორგი ჯახუას სახლიდან სამართალდამცავებმა ორი ძირი მარიხუანა მიმდინარე წლის 19 იანვარს მოიღეს. Ეს პოლიციაში გამაცნეს ეს მასალები, რაც აქვს, გადმოცეს ამ მასალების სასწრები და მითხეს, რომ დაველოდო სასამართლო პროცესს, სავარაუდოდ სხვა შედგება ეგ პროცესი. ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი გიორგი ჯახუა დღეს დაბარებული იქნა საგამოძიებო ქმედ საპროცესო ქმედების ჩასატარებლად პოლიციის სამართველოში, სადაც მას წარედგინა ბრალდება დანაშაულისთვის, რომელიც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 12 წლის ვადით. დანაშაულის ესა ფორმულირება პოლიციის მიერ, პროკურატურის მიერ მოხდა შემდეგნაირად, რომ ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლის მესამე ნაწილის ა პუნქტი, რომელიც გულისხმობს განაკურთებული ნივთიერების შემცველ მცენარის უკანონო დათესვა მოყვანისთვის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო დათესვა მოყვანისთვის სასჯელს და ხვალისთვის სავარაუდოდ იქნება აკვეთი ღონისძიება მოთხოვნილი პროკურატურის მიერ სასამართლოში და ჩვენც ვიქნებით ამ პროცესში ჩართული. გვექნება ჩვენი მოსაზრებები და შემდგომლობები ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომ არ მოხდეს მძიმე ავადმყოფის გიორგ ჯახუას დაკავება აღნიშნული საფუძვლით და სასამართლომ აკვეთი ღონისძიების სახით გამოიყენოს რაიმე სხვა გაცილებით უფრო მსუბუქი ზომა. ვფიქრობთ, რომ სასამართლო გაიზიარეს ამ ყველაფერს. Ну, ეს მოთხოვნა დამოკიდებულია მაინც პროკურატურაზე, რას მოითხოვს პროკურორი, იმის მიხედვით იქნება ჩვენი პოზიცია ჩამოყალიბება.